Nebishvide ulis tit khuchabats kartveli momotsvelebi tsminda mitsaze betlemshi shekhnen tsirva matskhoris shobis tazarshi berzenma da arabma sasuliro pirema chaataris. Kartveli pilgrimebi dges shobis tazarshi eziarnen. Nebishvide ulis didi khuchabati tsminda mitsaze es aris dge rodesats sakharebis mikhedvit matskhovarma ziarebi saidumlo daatsesa da 12 motsikuli aziara dges matskhoris shobis sakhelobis tazarshi kartvelma sasulero pirebma kartuli lotsva agavlines da kartveli momlotsvelebi aziares lotsvas sruliat palestinis episkoposits daestro es aris adgili sadats sakharebis mikhedvit ieso khriste ishva ილოცავთ სულელას მთელ საქრისტიანოს ყველა მართმადიდებელს მთელი ჩვენი ასოციაციანი პილიგრიმების ჯგუფი დღეს მივიახლეთ ამ ზიარებას მივიღეთ ეს დიდი საედუმლოება ბეთლემის შობის ტაძარში ამ წმინდა მიწაზე თანამ ადგილას როდეს სადაც დაიბადა მაცხოვრა მთელ საქართველოს თხოვა ეს ბედნიერება გამოაცნოს და ეზიაროს იმ ადგილას ჩვენს მამაობებთან ერთად მრევლთან ერთად ისეთი ართოვანებული ვართ ისეთი გახარებული ვართ იმიტომ რომ ჩვენი ქართველი მამაობები არიან ამ წირვის თანამწირველები ჩვენი ქართველი მომლოცველი ბიჭები ასრულებენ მსახურებაში იღებენ მონაწილეობას ბას შეეწიოს დღევანდელი დღის მადლი სამწმინდა ადგილის მადლი სრულიად საქართველოს ხვალ წითელი პარასკევია ანუ ვია დოლოროსა გზა რომელიც მაცხოვარმა ჯვარცმამდე გაიარა ქართველი პილიგრიმები ამ გზას საუკუნეების შემდეგ კიდევ ერთხელ ლოცვით და გალობით გაივლიან